გასაღები თალბატონთინა, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში, უპასუხებთ ჩვენს შეკითხვებს. თქვენ იქნებით ამ კომიტეტის წევრი, გვითხარით უფრო მეტი, რას მოიაზრებს ეს კომიტეტი, როგორ უნდა გაიგონ ოპოზიციურ პარტიებში დღეს ალბათ მოისმინეთ არაერთგვაროვანი გამოხმაურება. Მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩართვის შესაძლებლობისთვის. Მე ძალიან მოხარული ვარ, რომ ასეთი ისტორიული უსამართლობის პირობებშიც კი, რაც არის პრეზიდენტის სააკაშვილის უსამართლო და უკანონო ტყვეობა, პატიმრობა, ამ პირობებშიც კი პრეზიდენტი სააკაშვილი ორიენტირებულია მომავალზე, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ ერთობას უნდა ეფუძნებოდეს პროდასავ დემოკრატიულ ფრონტზე. Ამიტომ, რა თქმა უნდა, მე მივესალმები ამ იდეას. კონკრეტული სახელები და გვარები ერთი გამონაკლისის გარდა პრინციპში არ დასახელებულა, ამიტომ კონტურები ბუნებრივია ჯერ კიდევ უნდა განისაზღვროს, თუმცა არსობრივად და იდეის დონეზე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან სწორი ინიციატივა და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ უმოკლეს დროში ხორჩი შევასხათ ამ იდეას და ამოქმედდეს. აი რა იქნება? კი, აი თალბატონთინა. აი ფუნქცია რა იქნება? უფრო პრაქტიკაში რა იქნება ფუნქცია? რითი განსხვავდება ის არსებული პარტიული სტრუქტურებისგან, მაგალითად პოლიცსაბჭოსგან? Მთავარი მიზანი ამგვარი მექანიზმის იქნება პარტიის მიღმა გასვლა, იმ ადამიანების მოზიდვა, მათ შორის რომლებიც შეიძლება სულაც არ არიან ჩართული პარტიულ პოლიტიკაში და ყოველდღიურ პარტიულ ცხოვრებაში, მაგრამ სურთ, რომ ქვეყნის ევროპულ მომავალში მიიღონ უფრო მეტი მონაწილეობა, ვიდრე ეს არის მხოლოდ ამ დიდი ხანია მიმდინარეობს ამ მიზნით მოლაპარაკებებიო, გვითხრა დღეს ლევან ხაბეიშვილმა. Расперо წარმოადგენენ ეს ეგრეთ წოდებული აპოლიტიკური ადამიანები? Თუ ვინაობებს ვერ გაგვიმხელთ, შეგიძლია დაახლოებით წარმოადგენა რომ შევიქნათ, რომელ სფეროებში მოიაზრებთ ამ ადამიანებს, ანუ ვინ არიან ესენი? ყველა სფეროში შეიძლება იყვნენ ეს ადამიანები, რომლებსაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სურთ რომ თავიანთი წვლილი შეიტანონ ქვეყნის ევროპული მომავლის გადარჩენაში, იმიტომ რომ დღეს საქართველოს მოქალაქეს აქვს ძალიან ცხადი ორობითი არჩევანი, ან მოკლე გზა ევროპისკენ და ეს გზა გადის კოალიციურ დემოკრატიულ პროევროპულ კოალიციაზე, რომელიც შემდეგი არჩევნებით უნდა მივიღოთ, ან გრძელი გზა არსაით წარუმატებლობისკენ და ეს არის ის არჩევანი, რომელსაც ივანიშვილის რუსული რეჟიმი მთავაზობს. ერთი ტაიმი, ასე ვთქვათ, და ერთი მნიშვნელოვანი ეტაპი ქართულმა ხალხმა რუსული რეჟიმის წინააღმდეგ მოიგო და ნამდვილად ახლა ანგარიში არის 1-0 ქართველი ხალხის სასარგებლოდ, იმ ფონზე, როდესაც რუსული ოცნება მიზანმიმართულად საბოტირებდა კანდიდატის სტატუსს, ქართულმა ხალხმა მოიპოვა კანდიდატის სტატუსი, მაგრამ ეს არის ეტაპი და ეს არ არის ამ გზის დასასრული სრული და ახლა ეს ეტაპი ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ჩვენი ქვეყნის ინტერესებში და უნდა გავხსნათ მოლაპარაკებები ევროკავშირთან. ამისთვის აუცილებელია ცვლილებები. Ამ თამაში ოპოზიციის ნაწილი პირობითად მეტაფორულად თამაში არ მოყვება. აი რა გითხრათ გამოხმაურებებმა, რომელიც მოყვა ამას ოპოზიციის მხრიდან, ძირითადად ეს იყო, რომ ეს კიდევ უფრო გაზრდის პოლარიზაციას, რომ ხელოვნური ერთობა არ არის საჭირო, პიარ სვლა, მათ ვერ გაიგეს შეთავაზების შინაარსი თუ დისტანცირება უბრალოდ სურთ ნაციონალურ მოძრაობისგან. Მე ერთადერთი კითხვა მაქვს ხოლმე ასეთ შემთხვევაში ჩვენს კოლეგა ოპოზიციონერ პოლიტიკოსებთან. Რა არის მათი მიზანი და რა არის მათი ამოცანა? Вот შიდა ოპოზიციური კინკლაობა და დაპირისპირება და ერთმანეთის უსაგნო კრიტიკა თუ გამარჯვება და ივანიშვილის რუსული რეჟიმის დამარცხება? Მე ვიცი, ამბობენ რომ პოლარიზაციის ზრდა არ უნდა დაუშვან და ეს აძლიერებს ივანიშვილს, ეს არის მათი აკუმენტი. Კითხი არის მეორე და მეოთხე ხარისხოვანი. ჩემთვის მთავარია ივანიშვილის რეჟიმის დამარცხება და მინდა დადასტურებით, დაბეჯითებით გითხრათ, რომ დამარცხება რუსული რეჟიმის და ზოგადად ავტოკრატიული რეჟიმების დამარცხება არამხოლოდ საქართველოს ისტორიაზე დაყრდნობით, არამედ იმპერიული ევანიშვილის დამარცხება მთელი მსოფლიოდან
ხდება ერთობით. Თუ არ არსებობს ერთობა, თუ არ არსებობს ერთიანი ფრონტი, არ არსებობს ერთიანი სტრატეგია და ერთიანი ხედვა, ძალიან შეუძლებელია. Ანუ ვინც უარსებობს ახლა ნაციონალური მოძრაობის ამ შემოთავაზებაზე, მას არ სურს ივანიშვილის რეჟიმის დამარცხება? ამიტომ კითხეთ, ვერ გაიგეს თუ ტაქტიკის ნაწილია დისტანცირება სულ? Მე მინდა დავიჯერო, ასე ვთქვათ, რომ რაც უფრო ახლოს მივალთ არჩევნების თარიღთან, აი ამგვარი რაღაც დაპირისპირების რეჟიმი ნამდვილად შეწყდება ოპოზიციურ ველზე და ჩვენ მთლიანად გადავალთ საერთო ოპოზიციური კოორდინაციის ფორმატში და ამის შეთავაზებაა სწორედ პრეზიდენტის სააკაშვილის ინიციატივა, რომ შეიქმნას ფორმატი, სადაც მათ შორის აპოლიტიკური ადამიანები ან შეიძლება კონკრეტული პოლიტიკური ხედვით, მაგრამ არა პარტიული კუთვნილებით, პარტიული კუთვნილების ადამიანები ნახავენ საკუთარ როლს და საკუთარ ადგილს იმისთვის, რომ წვლილი შეიტანონ. მათ შორის შეიძლება იყოს მაგალითად ნიკა გვარამია. კარგად გესმის. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე სახელებზე და გვარებზე საუბრისთვის ნამდვილად არ ვარ მზად, იმიტომ რომ არც პრეზიდენტ სააკაშვილს და უკონკრეტებია ეს და მე ვფიქრობ, რომ არ იქნება ეს სწორი ინტერესი, როდესაც ეს მაშინ გვითხარით ზოგადად ამ კომიტეტის დაკომპლექტების პრინციპებზე, თუ ნებისმიერი სხვა ადამიანი, მაგრამ ვთვლი, რომ აუცილებლად უნდა ვიყოთ გახსნილი ახალი იდეებისთვის, ახალი ადამიანებისთვის და მაქსიმალური კოორდინაციისთვის იმ საფრთხეებზე, რომ ვილაპარაკოთ, რაზეც გაამახვილა ყურადღება თამარმა. ანუ ეს ყველაფერი რომ თავიდან ავიცილოთ ნაწილობრივ, ხომ არ გაქვთ ასეთი ხედვა, რომ თუნდაც ამ კომიტეტის თავმჯდომარედ მოიაზროთ სრულიად სხვა პარტიის წარმომადგენელი? დღეს იაგო ხვიჩიამ გამოთქვა მზაობა, რომ ჩაუდგეს სათავეში მიხელ სააკაშვილის ინიციატივას. Კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან მნიშვნელოვანია გავიაზროთ რა არჩევანის წინაშე ვდგავართ. ეს არის მომენტი და შესაძლებლობა საქართველოსთვის და ქართველი ხალხისთვის. ეს არის მომენტი, როდესაც უნდა გავიაზროთ, რომ ახლა უნდა მოვიპოვოთ, ასე ვთქვათ, ეს გამარჯვება რუსული რეჟიმის წინააღმდეგ, ან განუსაზღვრელი ვადით დავკარგოთ შესაძლებლობა, რომ ეს მნიშვნელოვანი ეტაპი, რომელიც ქართველი ხალხის ძალისხმევით გადავლახეთ და მივიღეთ ეს წარმატება და მივიღეთ კანდიდატის სტატუსი, გამოვიყენოთ გაწევრიანებისთვის მოლაპარაკებების გასახსნელად. იგივე სხვა ევროკავშირის წევრი ქვეყნების მაგალითზეც რო ვიმშელოთ და გადავხედოთ, ხო? მაგალითად რუმინეთს და ბულგარეთს 10 წელი დასჭირდა მას შემდეგ, რაც მიიღეს კანდიდატის სტატუსი, იმისთვის რომ გაწევრიანება, სულ სხვა რამ კითხეთ, ქალბატონო, სრულფასოვანი. სხვა ქვეყნების შემთხვევაში, მაგალითად ლიტვის და ლატვიის შემთხვევაში, ეს იყო 4 წელი. აი მე მაინტერესებს, საქართველოს მოქალაქისთვის არ აქვს მნიშვნელობა 4 წელიწადში გავწერიანებით თუ 10 წელიწადში ან 20 წელიწადში? რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. კონკრეტული კითხვა მქონდა წმინდა ტექნიკური და ასე ვთქვათ, თქვენი პარტიის პრინციპული ხედვების შესახებ. როგორ მოხდება დაკომპლექტება თავმჯდომარის არჩევა? ძალიან კონკრეტული პასუხი უნდა გამცეთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს მოქალაქემ დაინახოს რეალურად, ვის შეუძლია მოლაპარაკებების გახსნა და საქართველოს გაწევრიანება ევროკავშირში. ჩვენ ქალბატონო თინა არ გესმით ჩემი ხმა, რომ საქართველო 4 წელიწადში გახდეს ევროკავშირის წევრი და ამისთვის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ფართო ოპოზიციური შეთავაზების გაკეთება ამ მრჩევლისთვის. სულ სხვა რამ კითხეთ, მიხელ სააკაშვილის ინიციატივას დღეს გამოეხმაურა იაგო ხვიჩია, გარკვეული დათქმებით ის მზად არის, რომ თავმჯდომარე იყოს ამ გაერთიანებისა. თავმჯდომარე იყოს, იმიტომ პირველ ჯერზე თქვენ ასე არ გითხოთ, თქვენ თვითონ გესმოდათ, როგორ ჩანს, რომ მონაწილეობა მიიღოს. არა, ის მზად არის, რომ ითავოს თავმჯდომარეობა გარკვეული დათქმებით. ყველა პოლიტიკური ძალის მონაწილეობა. ამიტომ კითხეთ, პრინციპი რა იქნება თქვენი დაკომპლექტების დროს? ეს არის შესაძლებელი თუ არა, რომ პირობითად იაგო ხვიჩია ვიხილოთ თავმჯდომარედ? ჩვენთვის პრინციპი არის მაქსიმალური ერთობა, მაქსიმალური ღიაობა, მაქსიმალური კონცენტრირება მთავარ მიზანზე, რაც არის
გამარჯვება რუსული რეჟიმის წინააღმდეგ და შემდეგ მოლაპარაკებების გახსნა ევროკავშირთან. აი ეს არის ის, რაც ჩვენ გვამოძრავებს და ამოძრავებს მათ შორის ამ ახალი ერთობის ინიციატივის იდეას. ახლა იაგო ხვიჩია, რა ფორმით შემოერთდება ამ ინიციატივას, ან ნებისმიერი სხვა პარტიის წარმომადგენელი, ეს ბუნებრივია, უნდა დავსხდეთ და განვიხილოთ. ახლა ძალიან ხელოვნური, არაბუნებრივი და ალოგიკური იქნება ჩემი აზრით, მე ნებისმიერი პოზიცია რომ დავაფიქსირო აღნიშნულ საკითხზე, ხო? მაშინ როდესაც დღეს გაჟღერდა ეს ინიციატივა და ერთი კონკრეტული პოლიტიკოსი თქვენ რამდენადაც მას ციტირებთ და მე სიმართლე გითხრათ, ეს არ მინახავს, აცხადებს მზაობას და სურვილს რომ გახდეს ამ ფორმატის თავმჯდომარე, ეხლა ეს ესე ხო არ ხდება, რა თქმა უნდა, შევიკრიბოთ, ჩვენ მზად ვართ მათ შორის, რა თქმა უნდა, რომ შევხვდეთ იაგოსაც, ნებისმიერი სხვა პარტიის წარმომადგენელსაც, განვიხილოთ ეს ინიციატივა, მივესალმებით იმას, რომ არის მათი მხრიდან სურვილი რომ ჩაერთონ ამ ფართო საერთო ეროვნულ ევროპულ ინიციატივაში, იმიტომ რომ ოპოზიციურად განწყობილმა მომრჩეველმა უნდა დაინახოს და დაიჯეროს რომ ჩვენ მუშაობა შეგვიძლია. ჩვენ როდესაც კი, აი, ხო, იაგო ხვიჩიას თავის დათქმები აქვს, თუ მოეწონება მას იდეები, რასაც განიხილავს კომიტეტი, ამ შემთხვევაში მოვინდომებდიო თავმჯდომარეობასო. აი, თუ არ იქნება ოპოზიციური პარტიებიდან არც ერთი აქ სტრატეგია აღმაშენებელს, ხადი არ გულისხმობს სტრატეგია აღმაშენებელი ისედაც არის ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ერთ პლატფორმაზე. თუ არ იქნება ოპოზიციურ ველზე სხვაგან, ასე ვთქვათ, ამ კომიტეტში, კომიტეტთან მიერთების სურვილი, ასეთ შემთხვევაში რა ხდება? ინიციატივა დარჩება, ინიციატივად გადაიდება, მხოლოდ საზოგადოებრივი პირების ჩართულობაზე გადაერთვება, გაკეთდება აქცენტი. ეს არ უთქვამს, რომ მაინც და მაინც პოლიტიკური პარტიების საზოგადოებრივი წარმომადგენლები ამიტომ აქცენტი. ეს არის შესაძლებლობა? დიახ, პირიქით, ეს არის შესაძლებლობა, რომ ადამიანები, ვინც ხედავენ, რომ ჩვენს ქვეყანას ელოდება გეოპოლიტიკური არჩევნები და სურთ, რომ უფრო დიდი წვლილი შეიტანონ ამ პროცესში, ვიდრე არის მხოლოდ მხოლოდ საარჩევნო უფლების გამოყენება, ბარაც თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანია და ამის ნიველირება, ასე ვთქვათ, და ამის რაღაცნაირად დაკნინება ჩვენ არ უნდა მოვახდინოთ, იმიტომ რომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვუზრუნველყოთ ყველა ადამიანის ჩართულობა საარჩევნო პროცესში, მათ შორის სხვათა შორის და ძალიან მნიშვნელოვანია ეს, ამას ხაზგასმით მინდა ამაზე ვისაუბრო, მათ შორის საქართველოს ფარგლებს გარეთ მყოფი ჩვენი მოქალაქეების საარჩევნო ხმის რეალიზება, დაახლოებით 700,000 საქართველოს მოქალაქე, რომელიც ამ ქვეყანაში გაუსაძლისი პირობების გამო გასულია ქვეყნის გარეთ, რომლის რეალურად მათთვის საარჩევნო უფლება წართმეულია და ხელისუფლებას არ სურს, რომ მათ მისცეს არჩევნებში მონაწილეობის შესაძლებლობა, იმიტომ რომ ყოველთვის მარცხდება ხელისუფლება ქვეყნის გარეთ, სადაც ის ვერ იყენებს გაყალბების, დაშინების და შანტაჟის სხვადასხვა მექანიზმებს, ამიტომ თავისთავად ხმის მიცემის უფლებაც მნიშვნელოვანი წვლილია ამ არჩევნებში, მაგრამ ვისაც სურს, რომ კიდევ უფრო დიდი როლი ჰქონდეს ამ არჩევნებში, მათ უნდა, რა თქმა უნდა, მიეცეთ ამის პლაცდარმი და ეს თემაც მოკლედ ეს არის ვენეციის კომისიის დასკვნა, რომელიც ეხება მათ შორის, რომელიც დღეს ისაუბრა, რომელიც ეხება მათ შორის არჩევნო პროცესსაც, ეხება ანტიკორუფციულ ბიუროსაც. იყო პარლამენტის თავმჯდომარის კომენტარი, რომ შეამოწმებენ, იმსჯელებენ, სად შეიძლება რამე შეასწორონ, რა არა. რამოლოდინი შეიძლება გქონდეთ პროცესისგან, რადგან დათქმაში პირდაპირ წერია ევროკომისიის დასკვნებში, დათქმებში, რომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციაზე დაყრდნობით უნდა მოხდეს ეს რეფორმა, შეიძლება თუ არა მცირე ან ფასადური უკან დახევა ვნახოთ ამ მიმართულებით? იმ დათქმებში, რომელიც ევროკომისიამ დაურთო თან კანდიდატის სტატუსის გადაწყვეტილებას, სამჯერ თუ ოთხჯერ არის ნახსენები ვენეციის კომისიან. პირდაპირ ხაზგასმით ნახსენებია, რომ სწორედ ვენეციის კომისიის დასკვნებზე უნდა იყოს დაფუძნებული ეს რეფორმები. დღეს კი ოცნები სხვადასხვა მოლაპარაკე თავები, რომლებიც მათ შორის მაგალითად გვარწმუნებდნენ, რომ საქართველო განაცხადსაც კი არ შეიტანდა ევროკავშირის კანდიდატის სტატუსზე, შემდეგ აიძულა ქართველმა ხალხმა, იგივე ადამიანები ახლა გვეუბნებიან, რომ ვენეციის კომისია არაკომპეტენტური ადამიანებით, არაპროფესიონალებით არის დაკომპლექტებული და რეალურად საერთოდ იგნორირებას აკეთებენ, ან ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კაცრი დასკვნის, რომელიც მათ მიიღეს, ხო? ეს კიდევ ერთხელ მეტყველებს იმაზე, რომ რუსული ოცნება არანაირი პირობის შესრულებას არ აპირებს და შესაბამისად ისევე როგორც აიძულა ხალხმა, რომ კანდიდატის სტატუსზე განაცხადდეს,
შეიტანა და შემდეგ ისევე როგორც აიძულა ხალხმა მათ შორის მარტის აქციებით, რომ მათი საბოტაჟის მიუხედავად ევროკავშირის მნიშვნელობა ქართველი ხალხის ხმისთვის მიენიჭებინა, ასევე უნდა აიძულოს ქართველმა ხალხმა მათ წასვლა, უნდა შეცვალოს ხელისუფლება და ამით მიიღოს გარანტია იმის, რომ ეს რეფორმები განხორციელდება და ჩვენ 4 წელიწადში შევძლებთ, რომ არა მხოლოდ კანდიდატის სტატუსი მივიღოთ, არამედ სრულფასოვანი წევრობა მივიღოთ ევროკავშირში. მადლობა, თინა ბოკუჩავას, პარლამენტის წევრს ნაციონალური მოძრაობის.